ქართულ უნივერსიტეტში განსაკუთრებით ბაკალავრიატის დონეზე არ შეიძლება. Тогда худрети ансагаш, цита, да тогда инглисуреновани, тундац русуреновани, тундац кангуленовани икос. Факультетзе библиотека идзенс свадасва цигнес. Цигнебис хидвис пулица ква ყოველთვის, მაგრამ ვერასდროს წიგნი ვერ შევიდნენ ფაკულტეტმა არაერთი მოთხოვნის მიუხედავად 3-4 წელს განმავლობაში მერასაც ამას ვუყურებ, მაგას გეუბნებით მე 20000 ლარი ჩვენ რომ ყოველწლიურად. Კარგია რომ სტუდენტი ამბობს ამას. ეს უნდა შეიცვალოს.